გადაცემის მხარდამჭერია ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრი კახეთი იონი. Პარცელო ტელემაყურებლებო, გადაცემა ჯანმრთელობა ტელეკომპანია გურჯაანის ეთერშია, გამარჯობათ. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ გადაცემის მხარდამჭერია ფრანგულ-ქართულ სამედიცინო დიაგნოსტიკური ცენტრი კახეთი იონი, სადაც წარმატებით მიმდინარეობს სკრინინგით გათვალისწინებული გამოკვლევები და ეს გამოკვლევებია მანდილოსნის სარძევე ჯირკვლების, სადაც უნდა მიბრძანდნენ 40-დან 70 წლის ასაკის მქონე ქალბატონები, საშვილოსნოს ყელის გამოკვლევა 25-დან 60 წლის ასაკის მქონე მანდილოსნები, მსხვილი ნაწლავის გამოკვლევა 50-დან 70 წლის ასაკის მქონე მოქალაქეები და პროსტატის გამოკვლევა 50-დან 70 წლის ასაკის მქონე მამაკაცები. თბილისის გარდა საქართველოს ყველა რეგიონიდან. ცხადია, ეს ყველაფერი უფასოდ. ხელმძღვანელი ქალბატონი ხათუნა ჭონიაშვილი. აქვე გახსნიან და ფუნქციონირებს დიალიზის ცენტრი, სადაც შესაბამისი კუთხით დაავადებულებს შეუძლიათ მიბრძანდნენ და ჩაიტარონ შესაბამისი კუთხით მკურნალობა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია გურჯაანის მუნიციპალიტეტის ჯანმრთელობის დაცვის სამსახურის ექიმი ქალბატონი ეკა ბურდიაშვილი. მოგესალმებით ქალბატონი ეკა. ქალბატონი ეკა დადგა ზამთარი, აცივდა და რომ იტყვიან პირდაპირ სეზონია გაციებისა და გრიპის. როგორც ცნობილია, პაატა იმნაძემ განაცხადა, რომ დეკემბრის მეორე ნახევრიდან იანვრის პირველ ნახევრის ჩათვლით მოსალოდნელია გრიპოზული მოვლენების გაძლიერება. და ამასთან დაკავშირებით გვინდა ჩვენს ტელემაყურებლებს ვესაუბროთ თვითონ თუ ეს რა სახის გრიპს ველოდებით და როგორია ის პირობები, რითაც ჩვენ უნდა ჩვენი თავი დავიცვათ. ჯერ პირველ რიგში აუხსნათ თვითონ რა გრიპია ეს, რას უნდა ველოდოთ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. მოგეხსენებათ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ზამთრის სეზონის დადგომასთან დაკავშირებით ძალებს იკრებს გრიპის ვირუსი და შესაბამისად აქტიურ ფაზაში შედის გრიპი როგორც ინფექციური დაავადება და თემის აქტუალობიდან გამომდინარე დღევანდელი გადაცემაც სწორედ ამ დაავადების პრევენციას ეძღვნება. აქვე მოგახსენებთ იმასაც, დღეის მდგომარეობით გურჯაანის მუნიციპალიტეტის ერთეულში გრიპით ავადობის შემთხვევები წინა წელთან შედარებით მატება არ ფიქსირდება. სავარაუდოდ დეკემბრის ბოლოს, როგორც ჩვენი ზემდგომი აცხადებს და ეს სტატისტიკაც გვიჩვენებს, დეკემბრის ბოლოსთვის იქნება მატება ავადობის შემთხვევებისა, სადღაც იანვარში პიკს მიაღწევს იქიდან გამომდინარე, რომ სასწავლო პროცესი განახლდება, ხოლო თებერვალ-მარტისკენ უკვე დაავადება უკუგანვითარებისაკენ წავა. აქვე მინდა ვარაუდის საფუძველზე სავარაუდოდ გამოითქვას ის აზრი ზოგადად გამოითქმის, რომ წელს რაიმე ისეთ მნიშვნელოვან გლობალურ ეპიდემიებს, ვირუსის ეპიდემიოლოგიურ გავრცელებას ისეთ მნიშვნელოვან მასშტაბურს გამორიცხავენ, იქიდან გამომდინარე, რომ კონტროლი ხდება უკვე ერთი თვეა მთელი საქართველოს მასშტაბით და ასევე ჩვენი რაიონის, ჩვენი მუნიციპალიტეტის მასშტაბითაც ხორციელდება აქტიური ეპიდემიოლოგიურობა გრიპზე, რაც იმას გულისხმობს, რომ თითოეული სამედიცინო დაწესებულებიდან, რაიონის ტერიტორიაზე არსებული სამედიცინო დაწესებულებებიდან ხდება აქტიური ანგარიშგება კვირის ინფორმაციის სახით, სადაც თითოეულ უბანში აღრიცხულ გრიპით დაავადებული პაციენტების რაოდენობა გვეცნობება. ჩვენ შესაბამისად ხდება მონაცემების დამუშავება, ჩვენი ზემდგომის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრისადმი გადაცემა, საიდანაც მოდის შემდგომ რეკომენდაციები და ასე რომ ითვლება, რომ გრიპი ამ ეტაპზე არის მართვადი, კონტროლირებადი და ფიქრობთ ასე გაგრძელდება მთელი სეზონის განმავლობაში. თუმცა გრიპი თვითონ რა დაავადება განმარტავთ ამას, გრიპი ეს არის მწვავე რესპირატორული ინფექცია, რომელსაც იწვევს გრიპის ვირუსი. ვირუსი, რომელსაც შეუძლია გარკვეული პერიოდულობით ეპიდემიების და პანდემიების გამოწვევა,
არც თუ ისე იშვიათად ადამიანები აიგივებენ ხოლმე გრიპს სხვადასხვა რესპირატორულ ინფექციებთან. ეს არის შეცდომა, რესპირატორულ ინფექციებს თავისი გამომწვევი ვირუსი ყავთ, ასეთია მაგალითად ადენოვირუსი, რინოვირუსი, პარაგრიპი და ასე შემდეგ, რომელსაც მსგავსი სიმპტომო კომპლექსი ახასიათებს როგორც გრიპს, თუმცა თავად გრიპს სამი სახის გამომწვევი ყავს, ეს არის A ტიპის ვირუსი, B და C ტიპის. თითოეულ ამ ტიპს გააჩნია თავისი ქვეტიპები და რომელთაგან ამ სამი ტიპის ვირუსიდან ყველაზე უფრო მძიმედ მიმდინარეობა ახასიათებს A ტიპის გრიპის ვირუსს. ტელემაყურებლისთვის ალბათ კარგად ცნობილი ეგრეთ წოდებული აქამდე წინა წლებში მოცირკულირე ფრინველის გრიპი ეგრეთ წოდებული H5N1 და ღორის გრიპი H1N1 რომელმაც საკმაოდ დიდი ზიანი და ზარალი მიაყენა ზოგადად მსოფლიოს და იყო ეს წლები, როცა გავრცელებული იყო ეს ამ ტიპის ვირუსი. ეს ტიპის ვირუსი განსაკუთრებით საშიშია A ტიპის ვირუსი იქიდან გამომდინარე, რომ გააჩნია მუტაციის განცდის უნარი. შეუძლია ის სახეობათშორისი ბარიერი გადალახოს და დაასნებოვნოს ისევე როგორც ფრინველი, ცხოველი, ადამიანი და აქედან გამომდინარე იწევს ხოლმე პერიოდულად გარკვეულ ეპიდემიებს ადამიანებში და ცხოველ ფრინველებში ეპიზოოტიებს. აქედან გამომდინარე მას საკმაოდ სერიოზული მიდგომა სჭირდება. ასევე არსებობს B ტიპის ვირუსი, რომელიც ასევე ეპიდემიებს იწვევს, თუმცა არა ისეთ მასშტაბურს, როგორც A ტიპის ვირუსი და C ტიპის ვირუსი შედარებით მსუბუქი მიმდინარეობით ხასიათდება. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით წელს 2013-14 წლის სეზონზე პანდემიური პოტენციალის გრიპად მოიაზრება ეგრეთ წოდებული ფრინველის გრიპი H5N1 და H7N9. თუმცა მოდით შევთანხმდეთ ამაზე ტელემაყურებელთან, რომ რა ტიპის ვირუსითაც არ უნდა იყოს გამოწვეული ამ სეზონზე გრიპის მიმდინარეობა, პირობითად მას სეზონური გრიპი უწოდეთ და ვინაიდან ყველა ტიპის ვირუსს, რომელიც იწვევს გრიპს, ეს იქნება A ტიპი, B ტიპი თუ C ტიპის ვირუსი, თითქმის მსგავსი აქვს გავრცელების პრინციპი, თითქმის მსგავსი კლინიკა და ასევე პრევენციული ღონისძიებები, რაც უნდა გაითვალისწინოს მოსახლეობამ. გრიპის კლინიკა ალბათ საინტერესო იქნება ტელემაყურებლისთვის. კლინიკა ძირითადად იწყება შემცირებით, მაღალი ტემპერატურით, შემცირების ფონზე, შემდგომ თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი, ყელის ტკივილი, ხველა, შესაძლოა გამოიკვეთოს სახსრების ტკივილიც, შეიძლება დაერთოს ღებინება, კუჭნაწლავის აშლილობა და ასე შემდეგ, თუმცა ძირითადი ის სიმპტომო კომპლექსი, რაც გრიპს განასხვავებს რესპირატორული ინფექციისაგან, ის არის, რომ რესპირატორული ინფექციის დროს ძირითადად მაინც წამყვანი რესპირატორული სინდრომია, ეს არის სურდო, ყელის ტკივილი და ხველა. და როგორც უკვე მოგახსენეთ, გრიპის შემთხვევაში მასთან დაერთვის მაღალი ტემპერატურა, თავის ტკივილი, სხეულში საერთო სისუსტე და ასე შემდგომ. ინფექციის წყარო ამ დროს გრიპის შემთხვევაში ინფექციის წყაროს წარმოადგენს დაავადებული ადამიანი, რომელიც ხველების, ცემინების დროს აქტიურად გამოყოფს გამომწვევს და ამ დროს ავადმყოფის გარშემო იქმნება ეგრეთ წოდებული ინფიცირების ზონა დაახლოებით 2-3 მეტრის რადიუსზე. გადამდებლობა გრიპისა ეს არის საინკუბაციო პერიოდის, ანუ ფარული პერიოდის ბოლო 1 დღიდან მთელი კლინიკური მიმდინარეობის დროს, გრიპის კლინიკის დროს და სადღაც 5-7 დღის განმავლობაში, ხოლო ამ 7 დღის გავლის შემდგომ ამონასუნ ჰაერში გრიპის ვირუსის კონცენტრაცია მცირდება და პაციენტი პრაქტიკულად უსაფრთხო ხდება გარშემო მყოფებისათვის. ქარბონატა თქვენ თითქმის კითხვა აღარ დამიტოვეთ, მთლიანად ფართოდ შეეხეთ ამ გრიპს და მასთან დაკავშირებულ ყველა მოვლენას, მათ შორის კლინიკურ მოვლენებსაც. მაგრამ ჩვენ კონკრეტულად ახლა ჩვენს გარშემო ყოფი უკვე არის საზოგადოება, რომლებიც უკვე ინფიცირებულია აღნიშნული დაავადებით და ეს რა ტიპის გრიპია? ახლა ჩვენ ჩამოვთვალეთ ღორის გრიპი, ქათმის გრიპი, ჩვენ უკვე თითქმის მიჩვეულები ვართ, რომ ველოდებით ხოლმე ყოველთვის აღნიშნული გრიპის პანდემიას, გავრცელებას და ეს რა ტიპის ვირუსია და მისი ხანგრძლივობა რამდენი დღით განისაზღვრება და ეს უფრო ძირითადად მედიკამენტოზური მკურნალობით არის თუ თვითონ ეს პერიოდი უნდა გაიაროს ავადმყოფა, რომ შემდეგ გრიპმა უკან დახევა დაიწყოს და ადამიანი გამოჯანმრთელდეს.
რა თქმა უნდა, თითოეულ დაავადებას თავისი აქტიურობის პერიოდები აქვს, კლინიკის გაშლის პერიოდები აქვს და შემდგომ უკვე განვითარების პერიოდები აქვს, თუმცა წელს რა ტიპის ვირუსი იქნება, ამის იდენტიფიცირება ჯერჯერობით იქიდან გამომდინარე, რომ შემთხვევები ისეთი ხშირი არ არის და არც ლაბორატორიული დასტური ჯერჯერობით ლაბორატორიული ანალიზი უნდა გაკეთდეს იმისი, თუ იმ წელიწად სეზონზე რა ტიპის გრიპის ცირკულირებს საზოგადოებაში. შემდგომ უკვე აქტიური ეპიდემიოლოგიის და აქტიური სტატისტიკური დაკვირვების მონაცემებზე უკვე მსჯელობა წავა ჩვენი ზემდგომი მოგვაწვის ინფორმაციას თუ რა ტიპის ვირუსია რა ტიპის ვირუსი სჭარბობს პარალელურად შესაძლოა ერთმანეთის პარალელურად ვრცელდებოდეს საზოგადოებაში ხალხში როგორც A ტიპით გამოწვეული ვირუსი ისე B ტიპით ვირუსი, მაგრამ მთავარია აქედან განისაზღვროს ის რომელია წამყვანი და რომელია ჩვენც მივაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას თუ რომელია განსაკუთრებით საშიში კლინიკით მიმდინარე გრიპი. მაინც ჩვენი საზოგადოება წეგან აღნიშნე შეგუებულია იმ ყველაფერს, რომ ემზადება, რომ დაიცვას თავი, ყველანაირად ეცადოს, რომ საზოგადოებაში ხალხმრავალ ადგილებში არ მოძრაოს, მაგრამ არსებობს ფაქტორი იმისა, რომ გაციების ფონზე შესაძლებელია მას დაიწყოს ფილტვების ანთება, იგივე გრიპოზული მოვლენები. აი ეს ყველაფერი როგორ შეიძლება რომ ადამიანმა ვთქვათ განსაზღვროს წინასწარ და ან შემდგომში იქნეს აცილებული. ეხლა უკვე ჩვენს გარშემო დაგვეთანხმება ჩვენი ტელემაყურებელი, რომ არის ფაქტები გრიპის, არის ფაქტები ფილტვების ანთების და გაციება ხო ეს ყოველდღიური ფაქტორია. ეს სეზონურიც არის გაციება, იმიტომ რომ ზამთარია და ისე ვერული თავს. რა გავაკეთოთ ამაზე? კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ თქვენ ახსენეთ ამ შემთხვევაში გრიპის როგორც გართულება. ასევე გაციება მათ შეიძლება და რესპირატორულმა ინფექციამ გამოიწვიოს გართულება ფილტვების ანთების, თუნდაც ენცეფალიტების და თირკმლის უკმარისობების სახით. თუმცა გაციება გააჩნია შებრუნებითი ხასიათი განსხვავებით გრიპისაგან. ადამიანი თუ ერთი სახეობის ტიპით, ანუ ქვეტიპით დაინფიცირდება სეზონზე, მას იმდენად ტიპოსპეციფიურია იმუნიტეტი ამ თვითონ იმ უშუალოდ იმ ვირუსისა, რომ იგი იმავე ვირუსით არ დაინფიცირდება, თუ არ შემოვიდა ცირკულაციაში სხვა ქვეტიპით გამოწვეული გრიპი. აქედან გამომდინარე შესაძლოა რომ ადამიანი ერთ სეზონზე კიდევაც ორჯერ და სამჯერ გახდეს ავად, მაგრამ არა იმ ტიპის ვირუსით, რომელთაც უკვე დაინფიცირდა და მასში უკვე იმუნიტეტი გამომუშავებულია, არამედ სხვა ტიპის, სხვა ქვეტიპის ვირუსით. და ძირითადი ღონისძიებები, რაც საზოგადოებამ უნდა მიიღოს და გაითვალისწინოს, ეს მდგომარეობს იმაში, რომ აუცილებელია ხელების ხშირი დაბანა ბაქტერიოციდული საპნით, ასევე საჭიროა რაც შეიძლება იკვებოს საზოგადოებამ იკვებოს ჯანსაღად, იყვნენ ფიზიკურად აქტიურნი, საკმარისად იძინონ, ანუ ცხოვრებისეულ რეჟიმში ისე ჩადგნენ რა. აუცილებელია ასევე ავადმყოფის იზოლაცია, მოერიდონ კონტაქტებს, ხშირ კონტაქტებს, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ხშირი კონტაქტები და სიმჭიდროვე ერთ-ერთი ფაქტორია იმისა, რომ ვირუსი სწრაფად გავრცელდეს და რაც მთავარია ავადმყოფობის შემთხვევაში აუცილებლად უნდა დარჩეთ სახლში დაახლოებით 7 დღის განმავლობაში ან კლინიკური ნიშნების სრული ალაგმიდან 1-დან 24 საათამდე იმისათვის, რომ დაიცვან საკუთარი თავი და გარშემო მყოფები მოცირკულირე ვირუსული ინფექციისაგან. გაბატონო ეკა, ამავე დროს მაინც შეიძლება ჩვენ ისე ვიფიქროთ, რომ ამ პერიოდში, აი განსაკუთრებით ახლა ზამთრის პერიოდში რამე ფაქტორს ახდენს ალერგიული ფაქტორი, იმიტომ რომ ხშირად ადამიანს აქვს ალერგია და აიგივებს გრიპთან. და აი ეს ყველაფერი ახლა როგორ შეიძლება ახლა ალერგიაზე მყოფ ადამიანმა მიიღოს გრიპის საწინააღმდეგო წამლებში. მან შეიძლება არ იცოდეს რომ მას ის ალერგიული ფონიც და გრიპოზული ფონიც მიმდინარეობს დასუსტებული იმუნიტეტის ფონზე. აქედან გამომდინარე საჭიროა რომ იმუნიტეტის გაკაჟება მოხდეს აუცილებელია ვიტამინიზირებული კვება, როგორც უკვე მოგახსენეთ და საჭიროა მკურნალობას, რაც შეეხება უშუალოდ მკურნალობას, არამც და არამც არის შემთხვევები, როდესაც პაციენტები თვითმკურნალობას მიმართავენ და გრიპის შემთხვევაში პირდაპირ იწყებენ ანტიბიოტიკოთერაპიით, არ შეიძლება ანტიბიოტიკოთერაპია, ვინაიდან ანტიბიოტიკები ძირითადად ბაქტერიული ინფექციების დროს გამოიყენება და არა ვირუსული ინფექციების დროს.
ვირუსული ინფექციებისთვის არსებობს ეგრეთ წოდებული რელენზა ტამიფლუ, რომელსაც იმ შემთხვევაში თუ ექიმი ჩათვლის საჭიროდ მისი გამოყენება, აუცილებლად უნდა მიიღოს პაციენტმა. სხვა შემთხვევაში თვითნებურად მათი გამოყენება ყოველად დაუშვებელია. ქაუტონეგა, ჩვენ ყველა მაინც და მაინც ყოველთვის აქცენტს ვაკეთებთ ბავშვებზე და ასაკოვან ადამიანებზე. იმიტომ რომ თუ შესაძლებელია რომ ვინმე დაინფიცირდეს, ეს არის ძირითადად რისკ ფაქტორი ბავშვებზე და ასაკოვან ადამიანებზე. აი როგორია დღეს არსებული მდგომარეობა ჩვენს მუნიციპალიტეტში ამ კუთხით. იგივე თქვათ საბავშვო ბაღებში, სკოლებში ან თუნდაც ხანდაზმულ ადამიანებთან მიმართვიანობა ექიმთან როგორია ეს? როგორც მოგახსენეთ, არ არის ისეთი აქტიურად გამოვლინებული კი არა და აქტიურად არ მიმდინარეობს გრიპის ეპიდსიტუაცია. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ გასულ წლებთან შედარებით გარკვეული მატება არ ფიქსირდება, თუმცა ისევე როგორც სტატისტიკური გათვლით რისკ ჯგუფებში, რა თქმა უნდა, უფრო მეტია შემთხვევები, ის რაც დაფიქსირებულია, ეს არის 5 წლამდე ასაკის ბავშვები, 65 წლის ზევით, ქრონიკულად მოავადე პაციენტები, ორსულები და სამედიცინო პერსონალი, რომელსაც ხშირი და მჭიდრო კონტაქტი გააჩნიათ ასეთ პაციენტებთან. და ეხლა გასაგებია ეს ყველაფერი და მინდა ის აუხსნათ ჩვენს ტელემაყურებლებს, რომ რა შეიძლება მოხდეს გრიპის გართულების დროს საერთოდ ადამიანს რა დაავადება შეიძლება გადაიზარდოს ან რასთან გვექნება საქმე შემდგომში. თუ ეხლა ადამიანს გრიპი შეხვდა და გაურთულდა. მოგახსენეთ გართულების შესახებ უკვე, თუმცა მაინც განმეორდები და ვიტყვი. რამდენად მისთვის უფრო ის იქნება რთულად შემდგომში სამკურნალო. გააჩნია ინდივიდუალურია ეს იქიდან გამომდინარე, რომ ორგანიზმის იმუნიტეტის ზეადამოკიდებული თითოეული შემთხვევა ინდივიდუალურია, თუმცა გართულებები ეს არის ფილტვების ანთებაში შეიძლება გართულდეს, გრიპის შესაძლოა გართულდეს, ასევე ენცეფალიტით უფრო მოგვიანებით, ასევე თირკმლის უკმარისობით და სხვა და სხვა. ანუ ვირუსმა შესაძლოა ორგანიზმს დაუტოვოს გარკვეული წლების განმავლობაშიც კი გარკვეული პათოლოგია. ამიტომ მეტი სიფრთხილე, რაც შეიძლება მეტი სიფრთხილე გმართებს და მიუყვეთ იმ სტანდარტულ რეკომენდაციებს, რასაც გვაწვდის თუნდაც მასმედია, თუნდაც სპეციალისტები, ეს იქნება თხოვნა, რა თქმა უნდა, ჩვენგან მოსახლეობის მიმართ. და ჩვენ საუბრის დასაწყისში აღვნიშნეთ, რომ ძირითადად ეხლა აქტიური პერიოდია დეკემბრის შუა რიცხვებიდან იანვრის შუა რიცხვებამდე. ეს ერთი პერიოდი, რომ იტყვიან გადაივლის. ანუ პიკი, მაგრამ ველოდებით შემდგომში თებერვალ-მარტში, იმიტომ რომ საერთოდ ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ყოფილა ის, რომ თებერვალ-მარტშიც ანალოგიური ფაქტორის წინაშე დავდგარვართ ჩვენ, რომ მობრუნებულა გრიპი, რომ იტყვიან. შესაძლოა განვითარდეს გარკვეული მიმართულება განივითარო შეიცვალოს, თუმცა ყოველთვის სტატისტიკურად ეს მიიღებულია და სტატისტიკური ანალიზის საფუძველზე დადგენილია წლების განმავლობაში, რომ გრიპი ყოველთვის იანვრის თვეში, სადღაც იანვრის თვეში აღწევს პიკს და თანდათანობით დაავადება უკვე განვითარებას განიცდის თებერვალ-მარტის ბოლოსთვის და ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ რაოდენობა თანდათანობით მცირდება და მდგომარეობა და სტაბილიზდება. თუმცა გრიპის შემთხვევა შეიძლება იყოს შესაძლოა განვითარდეს ასევე გრიპის შემთხვევები შეიძლება იყოს ოღონდ ერთეული და სპორადიული სახე ჰქონდეს მას ზაფხულშიც, მაგრამ ეს არის ერთეული შემთხვევები და ეს გავრცელება სწორედ გრიპისა ზამთარში ვირუსის ფაქტორზეც არის, თავისებურებაზეც არის დამოკიდებული, რომ მაღალი ტემპერატურა ვირუსს ანადგურებს და შესაბამისად ზამთრის სიცივის პერიოდში ვირუსი უფრო თავს კარგად და კომფორტულად გრძნობს და გარშემო სიტუაციაც სიმჭიდროვე, ხალხის კოლექტივის სიმჭიდროვეც ერთ-ერთი ფაქტორია იმისა, რომ იგი სწრაფად გავრცელდეს დახურულ შენობებში. მაგრამ არის ისევე სამედიცინო პერსონალიდან წამოსული ასეთი მოთხოვნა პირდაპირ, რომ გრიპით ინფიცირებულის ოთახი უნდა ყოველთვის განიავდეს, უნდა ყოველთვის ახალი ჰაერი და არ შეიძლება ჩაფუთვა და რომ იტყვიან იმ დასაცმლის ჩაცმა, რომელიც მას ყოველთვის პრობლემებს შეუქმნის შემდგომში და აი ურთიერთსაწინააღმდეგო იმაში არ უნდა მოიდეს. ჩვენმა მოსახლეობამ, ჩვენმა ტელემაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ როგორ დაიცვას თავი, როგორ აღუდგეს წინ ამ აღნიშნულ ვერაგ დაავადებას, რომ იტყვიან პირდაპირ. და თქვენ წერან გააჟღერეთ ის ფრაზაც, რომ ჯანმრთელობის დაცვის სამსახური გურჯაანის მუნიციპალიტეტის
აკონტროლებს სიტუაციას ჩვენს მუნიციპალიტეტში და მზად არის ყოველი შემთხვევისათვის, რომ ის სადარაჯოს დადგეს ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის. როგორი ამ კუთხით ახლა მდგომარეობა? გვაქვს ჩვენ სათანადო მედიკამენტები, გვაქვს სათანადო ის აღჭურვილობა, რომ ჩვენ მაქსიმალურად, მინიმალურად გადავიტანოთ გართულებების გარეშე და ამასთანავე ერთად ისიც მინდა თქვენ აღნიშნოთ, რომ პირველივე შემთხვევაში მოსახლეობა თვითმკურნალობას იწყებს, რაც ყველაზე ალბათ შეიძლება ცუდი იყოს, ამას თქვენ ახსნით და ექიმთან მაშინვე არ მიდის. აი ამ ყველაფერზე იქნება აუხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს. აუცილებლად ტელემაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ ასეთი გრიპოზული მოვლენების შემთხვევაში თუ ტემპერატურა გახანგრძლივდა 2-3 დღის განმავლობაში, აუცილებელია მიმართოს უბნის ექიმს, სადაც სათანადო დახმარებას აღმოუჩენს ექიმი, შესაბამის მკურნალობას დანიშნავს, თვითმკურნალობა ყოვლად დაუშვებელია. არა, და რაც შეეხება კიდევ იმას, რომ ჩვენ მზად გვაქვს სამედიცინო პერსონალში ის მედიკამენტები, ის ყველაფერი, რომ ჩვენ შევძლოთ მისი რა თქმა უნდა, რესპუბლიკა უზრუნველყოფილია ამ სამედიცინო მედიკამენტებით და გაჭირობის შემთხვევაში და თითოეული ცხელი წერტილის გაჩენის შემთხვევაში ეს იქნება რაიონი, რეგიონი, აუცილებლად იქნება მობილიზებული დაავადებათა კონტროლის ცენტრი აქტიურად არის ჩართული, როგორც უკვე მოგახსენეთ და ადგილზე კი ჯანმრთელობის სადარაჯოზე სოფლის ექიმები აქტიურად დგანან, იმისათვის რომ არ მოხდეს გრიპის ფართო გავრცელება და ნებისმიერი დაავადების თუნდაც. და ჩვენი საეთერო დრო კი იწურება, მაგრამ მინდა ამაშიც ბოლომდის ჩავწვდეთ, რომ ალბათ ჩვენი მოსახლეობა, განსაკუთრებით მშობლები შესაძლებელია, რომ ყოველთვის პრობლემის წინაშე დადგნენ, როდესაც ბავშვს აგზავნიან სკოლაში ან საბავშვო ბაღში. რით არიან დაცული ისინი იქ, რომ მათ შვილს იქიდან ვირუსი არ გამოხვდება და იქიდან არ გავრცელება. ჩვენი სამსახურით პრევენციული ღონისძიება მოიცავს სწორედ ამ კუთხითაც ჩვენ თითოეული ჩვენი თუნდაც პრევენციონისტი და ეპიდემიოლოგი ხშირად სტუმრობთ ხოლმე სასწავლო სააღმზრდელო დაწესებულებებს, გვაქვს გარკვეული მონიტორინგის ჩატარების უფლება თითოეულ სასწავლო დაწესებულებაში, მივდივართ აქტიურად თანამშრომლებით ადმინისტრაციას, უხსნით მათ არსებულ ეპიდსიტუაციას, სეზონთან დაკავშირებით გარკვეულ რეკომენდაციებს ვაძლევთ თუ როგორ მოიქცნენ ისინი ასეთ შემთხვევაში სეზონზე და ვაძლევთ გარკვეულ რჩევებს ბაღებში ექთნებს, შესაბამისად სკოლაში კლასის დამრიგებლებს, რომ აუცილებელი არ დაუშვან სიცხიანი ბავშვი სკოლაში, იყვნენ რაც შეიძლება ფხიზლად ჯანმრთელობის სადარაჯოზე ბავშვების, ვინაიდან ბავშვები არიან ჩვენი მომავალი თაობა, რომელზეც ქვეყნის ეკონომიკა არის დაფუძნებული და აქედან გამომდინარე ჩვენ სრულად მობილიზებული ვართ ჩვენი სამსახური ამ საკითხში. გასაგებია და ბოლოს უკვე გვიახლოვდება ახალი წელი და რას ეთქვით ჩვენს ტელემაყურებლებს და რა იმედიან სიტუაცია გვეთ ნუ გესმისცემთ რომ იტყვიან მას ჯანმრთელობის დაცვის სამსახურის სახელით. ისევ და ისევ ჯანმრთელობის დაცვის სამსახურის სახელით ჩვენს ტელემაყურებელს სრულიად საზოგადოებას, სრულიად საქართველოს უსურვებ ჯანმრთელობას, ჯანმრთელობას და ჯანმრთელობას. მაგრამ ეს ჯანმრთელობა მათ ხელშია და თვითონაც უნდა გაუფრთხილდნენ. პირადი ინტერესიც არის რომ ჯანმრთელობას თავად გაუფრთხილდნენ და ამისათვის მზაობა უნდა იყოს როგორც ერთი მხრიდან პირადი ინტერესიდან გამომდინარე, ისე საზოგადოების მხრიდან და სახელმწიფოს მხრიდან. დიდი მადლობა. პაციონო ტელემაყურებლებო, მინდა ისევ შეგახსენოთ, რომ გადაცემა ჯანმრთელობის მხარდამჭერია ფრანგულ-ქართულ სამედიცინო დიაგნოსტიკური ცენტრი კახეთი-იონი, სადაც წარმატებით მიმდინარეობს სკრინინგით გათვალისწინებული გამოკვლევები და ეს გამოკვლევებია მანდილოსნის სარძევე ჯირკვლების, სადაც უნდა მიბრძანდნენ 40-დან 70 წლის ასაკის მქონე ქალბატონები, საშვილოსნო სხელის გამოკვლევა 25-დან 60 წლის ასაკის მქონე მანდილოსნები, მსხვილი ნაწლავის გამოკვლევა 50-დან 70 წლის ასაკის მქონე მოქალაქეები და პროსტატის გამოკვლევა 50-დან 70 წლის ასაკის მქონე მამაკაცები. თბილისის გარდა საქართველოს ყველა რეგიონიდან ცხადია ეს ყველაფერი უფასოდ. ხელმძღვანელი ქალბატონი ხათუნა ჭონიაშვილი. აქვე გახსნილა და ფუნქციონირებს დიალიზის ცენტრი, სადაც შესაბამისი კუთხით დაავადებული შეუძლიათ მიბრძანდნენ და ჩაიტარონ შესაბამისი კუთხით მკურნალობა. მე კი წარმოგიდგენ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარს, გურჯაანის მუნიციპალიტეტის ჯანმრთელობის დაცვის სამსახურის ექიმი ქალბატონი ეკა ბურდიაშვილი. ქალბატონი ეკა, მადლობთ აქ მომბრძანებისათვის, მეტად საინტერესო საუბრისათვის, ვინაიდან ჩვენს მოსახლეობას ასე სჭირდება პროფილაქტიკური გამაფრთხილებელი საუბრები, რომ დავძლიოთ და მოვერიოთ ისეთ საშიშ და ვერაგ დაავადებას, რომელსაც ეწოდება გრიპი.
ეს არის ყოველწლიური, ყოველსეზონური და ადამიანისათვის ყველაზე მტანჯველი და აუტანელი დაავადება. მინდა თქვენთან ერთად დავამშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებლებს, კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.